ბესო, ხომ არ არის ქორწინებამდე სექსი, ხელი შემშლელი პირობა? არის. არის. მაშინ რა არის? ვერ დაგეთო. არის აუცილებელი. არა, ასაც ისედაც ხარ. ასაც გააჩნია. არ უნდა. შემშლელი არ არის. ლიზა, რა არის? ეს რამდენი ბიჭს არ მოყავს მაგის გამო. თუ ეს არის ნადრევი. თუ ეს არის ნადრევი 20 წლის მაშინ კი ზემეთია, მაგრამ დასაც ისე ვერ გაიგო. ბესო, ერთი წამით, ბესო. არის. ადრე თუ გინდოდა საყვარელ ამ დადმიანთან სქესობრივი ურთიერთობა უნდა მოგეყვანათ ცოლად. და დღეს აღარ არის საჭირო ცოლად. კაცებმა მოიყვანეს ზიმინა სექსის გამო, მოიყვანეს ცოლები და გათხოვდნენ და დღეს ყველანი არიან და გაყიდოასულებდნენ მე. არა, ნუ ფაქტია რა, მასია. თავის დროზე სექსის გამო თხოვდებოდნენ და მოყავდათ ცოლები და დღეს არიან დაშორებულები ყველანი. ახლა თხოვდებია სექსის გამო, მინდა გითხრათ. იმასაცი? დეა, რეპლიკა მოგისმინე, რომ ბალზე ზიან და ტყემრის კურდკებს ისვრიან. ხო, იმიტომ კითხვა ისმის, რატო შეწდა რეალურად ქორწინება საქართველოში? ადრე თუ ქორწინდა, თუ კი არა და რა თქმა უნდა უმრავლესობა ქორწინდებოდა მოსახლეობის უმრავლესობა, ესე ვთქვა, საქართველოს მოსახლეობის. იმიტომ რომ ადრე გოგოებით ხოვდებოდნენ ადრეულ ასაკში, არღებულობდნენ განათლებას, ანუ ქალი არ იყო იმ ზომამდე მამკითხე განვითარებული რა გაუნათლებოდა ბნელეთი ფსიქოლოგიურად ანუ ესეთი ის იყო პორტრეტი ქორწინებაზე მე ვერავითა ჩემ და ჩემ უფროს თაობას რო ეძახიან გაუნათლებოდა მე რა დროს ვერავითა მაგას დეა გისმენდა თქვენ შეიძლება ყაყანში ვერ საუბრო ქორწინდებოდნენ, ხოდებოდნენ. აი, მაგაზე მეტად, ყველაზე მეტად მაინტერესებს, რატო გახურავს ეს ქუდი და ეს დისნეილენდიდან მოდიურ პირდაპირ. აჰა, კარგი. მე როგორც დიდი ბავშვი. 2-2-ა პასუხი 2. და მოკლედ 15-16 სასახში ხოდებოდნენ სკოლის პერიოდშივე. და ანუ ანუ ფიქრობდნენ ეს უკვე განწყობა ქონდათ ესეთი რომ ქმრის ხალხი რა რასაც წובה ეს ყველა ვიცით ეს იყო ეს პერიოდი გაიარა ერმა ვიცი და ახალს არაფერს ეხლა რა ხდება და გეტყვი ეხლა ხო რა თქმა უნდა არა მხოლოდ საქართველოში სოფლიოში განელდა სიყვარული მართლა განელდა სიყვარული და დაგვიფაროს უფალმა საშეშროება იმის ზღარზე ვართ უკვე რომ დედაშვილური სიყვარული განელდეს არა მცთუ ქალვაჟური, იმიტომ რომ ეს არის მართლა, აი ძალიან იმხელა პიგზია მისული, რომ აი სიყვარულის დეფიციტს განიცდის მსოფლიო. ეს არის ყველაზე დიდი მინუსი დღესდღეობით. დეა, შენ რამდენი წლის ხარ? მე 29 წლის ვარ. 29 წელს აპირებ გათხოვებას? აი, რა თქმა უნდა, ტრადიციულ ქართული ოჯახი უნდა შევქნა, ყურებამდე ვარ, აი რამხელა ყურები მაქვს. აი ყურებამდე ვარ, არც ერთი, ყურებამდე ვარ, არ გარემული და ჩემს მომავალში არც ერთი. რა შეინტერესებს? არ ვიცი, ნუ ლიზას უფლება აქვს დაინტერესდეს. ხო, გაიგებია, არც ერთი გავარკვიო გვიროზის უნდა. ეს არის ტრაგედია რა, 29 წლის არის და სიამაკით ამბობ არ ხავდა, არ ჯობდა რომ ხავდეს. რატო? ნუ გიხავდა. არ დაწარდით, და დეა იძახის რომ კაცი არ ყავდა, რა გინდა? ერთი სიმირანის საქმე. აბა ფაქტები ნამდვილად. ეგ იმ მოიყარეთ საწრაფო. რა ხდება მამაკაცებში? მამაკაცებმა, ქართულმა კაცმა დაკარგა შემომტანის ოჯახში შემომტანის და შემნახველის ფუნქცია. უმრავლესობა ქალების არის უგანვითარებული. კაცებო, რატო აყენებინებ? ანუ შენ ფიქრობ რომ მამაკაცებს არ აქვს? რატო შეხედულებ რომ ამერიკელი კაცი უკეთესია ქართულ კაცზე არ დაიჯეროთ? ეხა პირობითაც აუ. ძალიან ხოდა ხო? კატეგორიის ადამიანი ისნო მე ჩემი გარემოც არის საერთოდ ზოგადად დიდრების და არის ასევე ხარიდები ხა შენ იძახი რაღაცას ხა მამაკაცმა რაღაცა დაკარგა ანუ დღესაა ჩვენი ეს აბა იქნება და იქნება ქალმაც გაუტია რაღაცე მასე ხო არ არის ქალები არიან შემტანები მეტად აიდან მოგაჭა და მეწავედი სამსახურში რასიზა მეგეთი ცხოვრება და იყო ყოველთვის რატომ არ არის ქორწინება თამარ მე ვერ ვიტყოდი რომ არ არის ქორწინება და ისე მეორდები საქ სტატია თუ რაღაცის მიხე ანუ რეკორდები მესმის და საიდან მოიტანა რეკორდები? სულ რაღაცა არის. ჯვარს იწერენ